სულ რამოდენიმე დღის წინ ჩატარდა Apple-ის კონფერენცია WWDC 2023, სადაც უამრავი საინტერესო რამ დაანონსდა. შევეცდები მოკლედ მოგიყვეთ ყველაზე საინტერესო სიახლეების შესახებ. გამარჯობა, მე ვარ დიმიტრი და ეს არის ბიბლოგი. დავიწყოთ. როგორც ყოველთვის ტიმ კუკი ჩაგვერთო კალიფორნიიდან და გვიყვებოდა თავის გუნდთან ერთად სიახლეების შესახებ, რომელიც არც თუ ისე ცოტა იყო. დავიწყოთ MacBook Air-ით. ის გახდა უფრო დიდი, გაიზარდა ზომაში და შეადგენს 15 დუიმს, თუმცა ისევ ისეთი თხელი დარჩა. მას აქვს ორი USB-C პორტი და ერთი MagSafe. აქვს Liquid Retina დისპლეი 15.3 დუიმიანი. აქვს 6 დინამიკი, რათა მაქსიმალურად დათკბეთ მაღალი და მოცულობითი ხმით და გააჩნია 1080p კამერა. MacBook-ის გულია M2 პროცესორი. ელემენტი კი 18 საათს იმუშავებს ერთი დატენვით. ამერიკის შეერთებულ შტატებში მისი ფასი იქნება $1300. დაბრუნდა ასევე Mac Pro. მისი კორპუსი არ შეცვლილა, თუმცა ამჯერად შეგიძლიათ მისი ჰორიზონტალურადაც დაყენება. ის მუშაობს M2 Ultra პროცესორზე, აქვს 6 ღია PCI სლოტი მეოთხე თაობის ARM-ზე. ისევ ისე აქვს ერთდროულად 6 XDR დისპლეის მხარდაჭერა. პრინციპში სულ ეს არის. მისი ფასი კი $7000 იქნება. ახლა კი ვისაუბროთ iOS 17 განახლების შესახებ. ზარის ეკრანზე გახდა შესაძლებელი პორტრეტის განთავსება და რაც უფრო სასიამოვნოა, შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი სურათი ავატარივით. ანუ რა ხდება? როცა დაურეკავთ მეგობარს ან უცხოს, არ აქვს მნიშვნელობა ექნება თუ არა თქვენი კონტაქტი, ის მაინც დაინახავს თქვენს მიერ დაყენებულ სურათს. მთავარია მას ჰქონდეს iPhone-ი. ფაქტობრივად თქვენი ავატარივით გამოდის. არ არის საჭირო, რომ თავად დავაყენოთ ყველა კონტაქტზე შესაბამისი ფოტო. მხოლოდ საკუთარს დავაყენებთ, დავამუშავებთ ჩვენს გემოზე და ეგ არის. რეკავთ და ადრესატი ხედავს თქვენს ლამაზ სურათს. განახლდება კონტაქტების დიზაინი. აქაც უფრო ეფექტურად გამოჩნდება კონტაქტის სურათი. ახალ iOS-ში FaceTime-იც განახლდა და დაემატა ვიდეო შეტყობინების დატოვების ფუნქცია. iOS 17-ს ასევე დაემატა ფოტო და ვიდეოდან სტიკერის შექმნის ფუნქცია, რაც ჩემი აზრით ძალიან სახალისო რამ იქნება. დაემატა საკმაოდ სასარგებლო ფუნქცია ოჯახისთვის, რომელსაც ქვია ჩეკინი. ის მოგცემთ საშუალებას გაიგოთ, როდის მივიდა თქვენი შვილის სახლში. ანუ მივა თუ არა, თქვენ მიიღებთ ავტომატურ შეტყობინებას და გეცოდინებათ, რომ ის უკვე სახლშია. ასევე ნებისმიერი სხვა სცენარითაც შეგიძლიათ მისი გამოყენება. მაგალითად, მეგობას ხვდებით და ჩაუგდებთ კონკრეტულ ლოკაციას. თუ ის თქვენზე ადრე მივა, თქვენ მიიღებთ შეტყობინებას ამის შესახებ, ან პირიქით. როცა გსურთ ვინმეს გაუზიაროთ კონტაქტი, უბრალოდ მიიტანთ ტელეფონს ტელეფონთან და ეგ არის. არ მოგიწევთ ციფრების კარნახი. AirDrop-ი უკვე არ იქნება დამოკიდებული მანძილზე. აღარ მოგიწევთ ახლოს დგომა და იმაზე ფიქრი, რომ ფაილების გადაცემა არ შეწყდეს. გადაგზავნა ხდება ინტერნეტით, ისე რომ თუ უეცრად ფაილების გადაცემისას გაცილდებით ერთმანეთს, AirDrop-ი მუშაობას არ შეწყვეტს. დაემატა ახალი აპლიკაცია ჟურნალი, რომელიც შეაგროვებს სურათებს მოვლენების დროის და ადგილების მიხედვით. ერთგვარი პირადი დღიურივით იქნება თქვენთვის. ასკროლავთ ხოლმე სოცქსელივით და მიმოიხილავთ თქვენს აქტივობებს. სტენდბაი რეჟიმი მე პირადად ძალიან მომეწონა. ვითომ დიდი არაფერი, მაგრამ სასიამოვნოა. დატენვისას ჰორიზონტალურად თუ მოათავსებთ თქვენს iPhone-ს, მასზე შეძლებთ გამოიყვანოთ საათი, Siri, სხვადასხვა ვიჯეტები, მუსიკის კონტროლი და კიდევ რამოდენიმე სხვა ფუნქცია. ხო მართლა, Siri-ს უკვე შეგიძლიათ Hey არ უწოდოთ. უბრალოდ Siri საკმარისი იქნება. ერთ-ერთი უმაგრესი სიახლე კი რუკების გადმოწერის ფუნქცია Apple Maps-ის აპლიკაციაში, რათა ოფლაინ რეჟიმში გამოვიყენოთ ისინი. საკმაოდ სასარგებლო იქნება ბევრისთვის. ეს იყო iOS 17-ის ყველაზე საინტერესო სიახლეები. ბევრია თუ ცოტა, თავად გადაწყვიტეთ.
iPadOS დაემატა პროფესიონალური სოფტი ვიდეო მონტაჟისთვის და მუსიკის შესაქმნელად, თუმცა, რა თქმა უნდა, ის არ იქნება უფასო. ასევე დაიხვეწა ვიდჯეტები, კერძოდ კი ისინი გახდნენ აქტიურები. თუ ადრე დავაჭერდით ვიდჯეტზე კონკრეტულ მოქმედებას, იმ წამსვე აღნიშნული ვიდჯეტის აპლიკაცია იხსნებოდა. ახლა კი აპის გაუხსნელად შეასრულებს კონკრეტულ დავალებას. ასევე ვიდჯეტები დაემატა დაბლოკილ ეკრანზეც. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ გახდა იგივე, როგორც iPhone-ზეა. ასევე შეძლებთ PDF ფაილების რედაქტირებას, ხატვას და ბევრი რამის შეცვლას. ბევრისთვის ესეც საკმაოდ სასარგებლო სიახლეა. ასევე iPad-ს დაემატა ჯამთელობის აპლიკაცია. ახალ macOS-ს ქვია Sonoma, რომელსაც განახლების შემდეგ დესკტოპზე ვიდჯეტები დაემატა. როდესაც Mac-ი უმოქმედოთა, ის გიჩვენებთ ლამას სურათებს, როგორც ამას Apple TV აკეთებს. ასევე Apple-ი გვირდება გაუმჯობესებულ Game Modes, უფრო ჩქარი Bluetooth-ით. ვიდეო კონფერენცია ბევრად მოქნილი გახდა. შეგიძლიათ ფონი შეიცვალოთ, ასევე მოათავსოთ საკუთარი თავი ფონსა და პრეზენტაციას შორის. რაც შეეხება საფარის, ის გახდა უფრო პრივატული და მასში შეგიძლიათ დააყენოთ პაროლი კონკრეტულ საიტზე. დაამატოთ ოჯახის წევრები, რათა მათ გაგიზიარონ თავიანთი ფასიანი სერვისები. არც AirPods-ები დარჩა ყურადღების მიღმა. მათ მიიღეს განახლება, რომელიც მოიცავს მოსაუბრის ამოცნობას და გამჭვირვალობის რეჟიმის ავტომატურად ჩართვას. ანუ, მიდიხარ შენთვის მუსიკას უსმენ და ნაცნობი ნახე, რომელიც გამოგესაუბრა. ყურსასმენი ამას მიხვდება და მუსიკას გააჩერებს. როცა ის წავა, მერე ისევ ჩაგირთავს, თან ისე, რომ გამჭვირვალობის რეჟიმსაც გამორთავს. ან თუ ახლოს ხმაურია, შეიძლება ხმის დახშობის ფუნქცია ჩართოს. ეს კონკრეტული განახლება ეხება მხოლოდ პრო ვერსიებს. გამარტივდა CarPlay-სთან დაკავშირება. ნებისმიერი შეძლებს დაუკავშირდეს თქვენი მანქანის სისტემას, თუ აღნიშნული გააჩნია და კაბელის გარეშე ჩართოს მუსიკა. WatchOS 10-ით საკმაოდ სასიამოვნოდ განახდა ვიზუალურად. თითქმის ყველა აპლიკაციის და ვიდჯეტის დიზაინი შეიცვალა და ძალიან ლამაზად გამოიყურება. დაემატა ორი ახალი ციფერბლატი. ერთი ჩემთვის ცოტა გაუგებარი დიზაინის, ხოლო მეორე სნუპისთან ერთად. გიყვარს სნუპი? ველო მოყვარულთათვის სასიამოვნო განახლებაა, რადგან გაცილებით მეტი ინფორმაციის მიღება გახდა შესაძლებელი. ზონებად დაყოფილ დატვირთვებსაც გაიცნობით და მეტი დეტალი იქნება ხელმისაწვდომი ვარჯიშის შესახებ. ახლა კი ყველაზე მთავარი, ყველაზე ფუტურისტული და ყველაზე მაგარი რამ, რაც წარმოგვიდგინა Apple-მა ამ კონფერენციაზე. Apple Vision Pro, სასწაულ მოქმედი სათვალე. რატო? ახლავე მოგიყვებით. ამ გაჯეტს აქვს ორი პროცესორი, M2 და R1, რომლებიც პასუხს აგებენ თქვენი მოძრაობის ამოცნობაზე და ასევე თქვენი თვალების მოძრაობაზე, რადგან სწორედ თვალებით არის შესაძლებელი ვიჟენის მართვა. სადაც გაიხედებით, შესაბამისი მოქმედება განხორციელდება, ანუ ფაქტობრივად თვალით აჭერთ აპლიკაციას. ასევე თითების მოძრაობით შეძლებთ მართოთ თქვენთვის სასურველი პროცესი, რაშიც გაჯეტის ქვედა მხარეს განთავსებული სენსორები დაგეხმარებათ. არავითარი დამატებითი ხელსაწყო არ დაგჭირდებათ მის სამართავად. Vision-ს აქვს ვირტუალური ინტერფეისი, რომელსაც ჩრდილებიც კი აქვს. მასში მოთავსებულია ორი პატარა ეკრანი 4K გაფართოებით, რაც საშუალებას გვაძლევს გამოვიყვანოთ ნებისმიერი ზომის ვირტუალური ეკრანი 4K ხარისხით. ასევე მარტივად აპროვეცირებს იმას, რაც ხდება თქვენს MacBook-ში. ნამდვილად ეფექტურად გამოიყურება. სათვალე კაბელით არის დაერთებული ელემენტზე, რომელიც სავარაუდოდ ჯიბეში უნდა ჩაიდოთ. Apple-ის მამები გვირდებიან, რომ ის გაძლებს მთელს დღეს. რა თქმა უნდა, Vision-ს გამოიყენებთ ტელევიზორის ნაცვლადაც, მაგალითად PlayStation-ის სათამაშოდ. მას აქვს კამერა და სპეციალური ღილაკი ფოტოების გადასაღებად. ასევე ის იმართება Digital Crown-ით. დიახ, ზუსტად ისეთივე პატარა გორგოლაჭით, რაც Apple Watch-ზე გაქვთ. Vision-ი არ არის გამჭვირვალე, ამიტომ ის აკეთებს თქვენი სახის გრაფიკულ მოდელს და სწორედ მას ხედავს თქვენი მოსაუბრე. ეს კი მართლა საოცრად გამოიყურება.
მოკლედ რომ ვთქვათ, ძალიან მაგარი რამე ჩანს. და როგორც წარმოებელი გვპირდება, ის იქნება ხელმისაწვდომი 2024 წლის ბოლოს ამერიკაში, ხოლო დანარჩენ მსოფლიოში სავარაუდოდ 2025 წლიდან. მისი ღირებულება კი იქნება $3,500, რაც დამეთანხმებით არც თუ ისე ცოტაა. ასეთი სიახლეები შემოგთავაზა Apple-მა თავის კონფერენციაზე. ვეცადე, რაც შეიძლება მოკლედ მომეყოლა თქვენთვის ყველაზე საინტერესო სიახლეების შესახებ. იმედია მოგეწონათ. გამოიწერეთ ჩვენი არხი და მოგწერეთ თუ რაზე ისურვებდით განხილვის ნახვას. დღეისათვის კი სულ ეს იყო, თქვენ უყურეთ B-blocks, დაელოდეთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.